Georgi, me brigada smidwari, kter MTS-ში. კარიერში. Georgi, რა კარგად გქონდა, შენი ქალიშვილი ჭრიჭინა? ჭრიჭინა კი არა, მარინე ქვია, მარინე. მეგობარო, გამარჯობა, სალამი. ვერ მეტყვით ვინ მღერის ასე სასიამოვნოდ. ეს ჩვენი ჭრიჭინა. ჭრიჭინა? ნამდვილად თუ გინდათ იცოდე, მარინე გიორგი სასული ფერად. მარინე? ზოდიში. მადლობთ. თქვენ უკვე ერთხელ მომეც. ბიჭიკო, არქიტექტორი ჩამოიყვანე? გამარჯობა, ჭრიჭინა, გამარჯობა. არქიტექტორი? ჩამოვიყვანე. ახალგაზრდა? კი, ასე 60 წლის იქნება. ის? ბიჭიკო. აჰა, დაიცი. რა უქნია შეჩვენებულებს. ჭრიჭინა, სათხარებია. გაციტაკდა. ეს რა მოგიტანია? ამ ხეებზე ხეტიალი. აღარ უნდა გახსოვდეს, აღარ ცმა და აღარ ჭამა. რა არ მინდა. ჯემეჟენი ჯირიმე. რა დროს დამიფრთხეთ ძერა. თქვენ რა ვართ ჩამოვაგდეთ? რავიცი, მამა ჩემს მეხუთეს ესროლე, მაგრამ მამას აკრიტიკებს შილო. შენ არა კრიტიკა გვეხმარებაო. მერე? რატომ შენ არ მოგეხმარა? ბავშვი ხომ არ გონია შენითა? კინგასავით რომ დაგტიხარ ხებზე და აგრებული გაქვს სოფელი. ერთი საქმე, კოლმეორნეობის სამკითხველო გაქვს მონდობილი და იცით გადაღამა გამოგეტილი. რა უნდა გელაპარაკო ამის შემდეგ რა? სულ ამ კრიტიკაში უდგეხარ, ჩემ ჭრიჭინა, რა შეჭიბით ამ ბავშვს? ბავშვია 19 წლის გოგო. ბავშვი? სულ შენ ბრალია დედა ჩემო რომ ამას ჭრიჭინას ეძახია და მისი ნამდვილი სახელი მარინე სოფელმა დაივიწყა. დილიდან საღამომდე ჭრიჭინებს და გამოცდებისათვის ალბათ სულ არ ემზადებს. აბა დააფტეს თუ? ახლა ლისავაგლიეთ ტიგნი. ხო, დააფარე ხელი დედა ჩემო, დააფარე. ის გაკლია თბილისში წახვიდე და უნივერსიტეტში გამოცდები ამის მაგალითად შენ ჩააბარო. ნეტა იკითხებთ. ნუ გეშინია მამა ჩემო, ყველა საგნებს ხუთებზე ჩავაბარებ, ხუთებზე. აბადელი. ისილო კი. აბადელი დელაშო ხუთებს დაგიწერებ, ხუთებს. ხო, დედა ჩემო. ეს ადილად თბილისიდან ჩამოსული არქიტექტორი ვიყოლებ. მარინე, დეიდელფტესთან ჩაივიდე, უცხარი ამოვიდეს. დებია შენს მოეხმაროს. ბებია, მოდი ერთი კაცავი დავაჭერი. ხაკინა ბებია, კატომარი გოყოლება და კაცავი არ დოკლა. კაცნები დახოთოში სწორედ ვერ მოგეხმარება. მე ახლა ბებია ელფიტეს სადავა. მე სამკითხოდოს უნდა გამოდიარო. ხო გაიგონე მამა ჩემო რა თქვა? სამკითხოდოს გადაღამა გამოკეტილიაო. კარგი ბებია.
აი გამარჯობა თქვენი. გამარჯობა ბიჭებო. დიდი ხანია ურთი თქვენ საწოდებო. კარგი ხანია ბიჭები. მე ვერ მოუწია ხო ხედავთ ამდენი მაგ გასარიგებელი. გადაეცი ტიგინა. აბრელი და უხელი ვაზელი ვაზელი. Bebia, ce să sunt de țahăde? Rai, da, rai, să vină arhitectorul ce am o vedere. Bebia, mama, scoa, dress și să zic neva sadilat. Bebia, ce mă ghițara? Unde da, merg marobo. რატომ ერთხელ მაინც არ გავიტანეთ ჭრიჭინას და სამკითხველო საკითხი კონკავშირის კრებას? გიორგის დინებს წენინებს. პირიქით, ის მოხარულიც იქნება ჭრიჭინას ჭკუას მოსწავლია. ქარის ჭკუ ისწავლება ვის გავდი? ჭრიჭინა ქარი კი არა. დილის წელქის ციოა, რომელიც უცბად მოვარდება, ბუჩქებსა და ხეებს ჩაეკონება. ხოჩორს აუსვის და შენ ჩემოდნო მარტო მხატვარი კი არა, პოეტის ყოფილიყარ. ეხ, მე რომ პოეტი ვიყო. ალბათ ლექს მიუძღვნ ჭრიჭინას. რატომაც არა? იმის სურათს ხარ ხატა. ერთი ამას უყურე რა დაუხატავ. ეს არის შენი წელქის ციო. მომეცლეო. არა, მო, ამ სურათს ვერ დაგენებებ. ამას კეთლის გაზეთში მოვატავდე. ეს მე უნდა მომასაცოთ კედლის გაზეთში. დიახ. კარგი. ძალიან მეგობრობა კი გამიწია. ნუ გაწყინება მარინე. ადამიანი ხანდახან ერთს ფიქრობს, მეორეს კი აკეთებს. მომასაცეთ კედლის გაზეთში. მაგალა, გაშალე მაგიდა. Uy, te darán triania. Magnífica. Manita, para que también no se ponga a ver si se ve que te tienen que rolar. Oye, ¿tú dices que me dijo? Ahora se hace de bien. Quiere que hagan sin sus así lo vergüenza. Y se tu hija de sin chiroma, sanki todo. Rabedi tivinga. Sabemos que tener así, ¿no? Me minde Caraleva Margo. Caraleva Margo. Moments korkis deda. Nekile qulari donis meore to. Baba, çkar, sen git kolunda davgetva. Dakete. Isedაც ძალიან ბევრს მუშაობ. Sen argesni. Bebia, ina, ახლა იმი დამჭირი. აბა არ გენენებათ კუჩურას დაწვა? რაღა ვაჭერ ახლა სტუ. გაკეთეს ლობიო. ხალი, ბადრიჯანი. თირო. ლობიო ვაკადროთ იმ ახალგაზრდას თუ ახალგაზრდა? ხომ იცით რომ ხანში შესულ ადამიანებს ხორცილნებს, მუხლებში ძალასახმებს, სკლეროზს იწვევს, ტვინს ასუსტებს, აბა შენი საზრით ჩვენ რა გამიჭირეთ საქმე ამ ბებერი არქიტექტორი? ყოჩაკ შვილო, ყოჩაკ, სტუმრის დახვედრაც ასეთი უნდა. გაიცანი, ეს დედაჩემი. ეს დედაჩემი კელპიდე გახლავთ. ეს კი ჩემი კალიშვილი, მარინ. დედა, ჩვენ ცოტა დაისვენ. შემდეგ ნახოთ როგორ გაგვიმასპინდება ჩემი კალიშვილი. მობრძანი. ბებია, ისეთი სუფრა უნდა გავშალოთ. ისეთი რომ ხაჭაპოჩი ბლომა ჩადები ყველი. ჩადებელი შენ გარდადა ბებია. ხოდა. დისილებს. Витика, ух, как вдруг моходит. Моди как мы беда надерили. Роец вибзалев. Это я есть. Котора? Котора ты мне
გასიგე. ეგრე სუკანი ვარია. მეორე ეს ხრინჩილა. კარგად შეგითვალიერებია? ის ხრინჩილა. ეს მოხუცი არქიტექტორი. შენზე უკეთესად. Ai gabarjoba, depesha. Kirille, studiamba, ხომარა ფედი. მე და სტუდიამბავი. გამოჩნდები იწყება 1 აგვისტოს. მელოდებით მარინე. კოსმის. ნატო და ირაკი. ფედიკო კიდევ ერთი კვირა და ფინიში მივემგზავრები. მართლაც ამბობებია? რა იყო ბებია, რამ შეგატოვა? როგორ თუ რამ? ეს მაინც 5 წელს სადგისტუმრე. ომში რომ არიდობრებ დეიდე პროცესია რა მოხდა ასე? ამბობენ პატერაკს 100 თვალი აქვსო. ისილოკი. იჭიკო ამბობდა. Tbilisi, Markaneri ხა, ქაცმერი რისხლება. მე ადამი ფაროს ვიმყავს ამისმეკო. რას მძალებს ბიჭიკო მიხუმრა ალბათ. დედიკო, ჟენი წირე მუშიერი. მოდი ახლა მე და შენ ერთი ძველებური სიმღერა ვიმღეროთ. მე მღერება ახლა მე. ხო, დეიდე პროცესია. იმღერე პროცესია. შენ როგორი 25 წლის გორია ჩემი თავი. შეიძლება გადაწყვეტილი აქვს დაიწყოს აი ამ სკოლის გვერდი. ჩემი საფრით კულტურის სასახლე უნდა აშენდეს გამგეობის სახლის მარცხ. აი ამ თავისუფალ ფართობზე. უნივერმაღი კი აი აქ. აი ამ ძისნაბიას. როდესაც მოედნის ცენტრში დაიდგმება ლენინის მონუმენტი, მაშინ თქვენი საზრით მოედანი მიიღებს არქიტექტურული ანსამბლის მთლიან სახეს, რა? დიახ. Marine. გამარჯობა. მამაჩემი არ გინახა? მამაჩემი გამგეობაში. მართლა? აბა გადიქი. სად გადიხარ, იზი?
მოდი მარინეს ჩაის პრეპარაში ვშევ. რომ არ მცალია, ხომიცით გამოცდების სანჯადები თორემ. იმეჩადინე. აგრონომი უნდა გახდე, აგრონომი. აბა. Იგეგმე მამაჩი გამგეობაშია? მამაში და არქიტექტორი ფერმაში წარიგენ გიგია. ფერმაში? ხო. რასურნელება? კირასთან მიდიხარ? რას თბილისიდან ჩამოვედი არ მინახავ. მიდიქ მოვიდა, წავიდე. კაცებს საჭმელი მოუტანე. შეასად არის? იქ არის ფერმაში. იმ ახალგაზრდაებთან შელაპარაკე. ისე კი ძალიან გაუძედა საუბარი. დაიცავით ძველ ჰიგიენური წესები. ხალი თავის დროს. ესადაც ვიტამინური საკვები ყოველდღე მისცა. ვიცით? დავარდება წრიალა. მადლობა. როგორ მოგვანატრეთ თავი? სახანია ჩვენს ფერმაში არ შემოგინახებია. გავიგე უჩემოთ ძალიან მოგიწყენია და აბა. ჩემი ცრემლის მდინარე ადიგდა. იმ დინარეს გაუფრთხილი ეს კაცი არ მოგწაწო. ვინ? ვინდა ყოველდღე როტრიალებს შენს ფერმაში? რომელი ეს ექიმი? რა თვინი იბუდება? იცოდე რატო? ამ ხულაწიწილებში გარეული ალბათ ტრენად მოეჩვენე. არის შენი შანისკარტების ამბავი თუ არა? ვისის ტრედი ვარ და ვისი? ყვავი. ხომარგიდე მართლა გაყვაო. საკეთე და გჭირდება ოჯახში თუ ელიფიგებ ნაკვერცხავს ელიფ. ხერხენას უნდა დაედოს ის ნაკვერცხალი. შემოვარდება ჩვენს ფერმაში და ჩემი ქაფნებია და დამაკიობე. ვარ დამნაშავე? საქარივით მოვდებოდა საქარივით. არამდის შემოვიცდები. ხოლმე უბრალოდ ხელს არავის არ დამოვაკრებინე. ფასელგულები და იყავი. ვიქნები. სიცოცხლე რა იმერთა მაგარი. რა გივიდე, ის ჩუბო. რა მაგასაც აჩუბარი. მაგ ბენზინის სახოთებულთა. ერთი ბოთლი მაგროლია გადავით. თავზე ერთი ბოთლი. ერთი ბენზინის სახოთებულს ვეძაბი. ჩემს გადაეკიდა, ჩემს. ესაც გადაეკიდე ეშმაკა. არა, საქმე მოხდი რა? მიგეჩვევი რა? რა მოგივიდა რა ამბავი? კილა მამაჩი არ გინახარ. მამაჩი და არქიტექტორის სოფელში დავა. სოფელში დავა. იგი მანე დაბრუნდები. ახლა მოდი რა ვაჩერებ და. მიბრძანდა, თორე შენ მაგნოლის სურნელება თავი გამახვია. მე ბიჭიკო არ ვიყო. ბიჭიკო, თუ ფეხი დამდგარ. მოდი, კაბა მოგადო. სადიყა ეს ბებია? რამდენი ხანია აგრაფინა გელოდე? აგრაფინა, ისეთი კაბა უნდა სიმკერო, ისეთი რა? სტომარი მუშაობს. აკარი, რამდენი ხანია? მე კი სულელმან მთელი სოფელი შემოვიდა. რა, ბებია, სტომასეზე. არა, ბებია, ბიჭიკოს ნახვა მინდოდა. აგრაფინა, იცოდე კაბა არ დამიგვიანო. პირად მოდი, გენაცვალე და მზად იქნებ, კარ.
მარინე თქვენ მოგკარით ზერა შვილო რა მოხდა ბებია მარინემ ზერა მოკლა მართლა ბებია შიგუში მოაყვება შიგუში დილით გნახეთ მუშაობ. აბიჭი. საღამოს ხანი. ხელი ფანტაზია გაიცნობ კიდევ მუშაობ. პირდაპირ მიფიქრ როგორ შეგიძლია ამდენი მუშაობ. დილით გნახე გარბოდი. შუადღეს გამორბოდი. საღამოს პირია და ისევ დარბიხარ. პირდაპირ მიფიქრ. როგორ შეგიძლია ამდენი სირბილია? რამხენი? სიმართლეს მოგახსენე. შენ გონია მე არ მინდა მუშაობ. მე და მუშაობას გული ვერ დაუდები. მარინე. არ შემიძლია მიჭირს ადგილას გაჩერება. პირველად მე წასი ვიყარ. მე თავს დალადავატანე. მუშაობა შევეცვლიდი რომ ჩვეულებად გადამექცე. მე ალბათ ვერასოდეს ვერ შევძლებ. ეს ადგილზე გაჩერებას და მუშაობას. შენ ასე ფიქრობ? მე კი მგონია მალე ისე გამოიცვლები რომ შენ თვითონ ვერ იცნობ შენს თავს. თვითონ ინსტიტუტი გარდა მქნი? არა მარტო ინსტიტუტი. თვითონ ცხოვრება გარდაგჭრი. კი. მარინე, კრიტიკა. კრიალა. კრიტიკა. გამარჯობა გოგოებო. კრიალა, მარინე, ხო თბილისში მიდი. ხარ მიდი ხარ? კი. ხომ კარგად მოვიდა? აბა. არ შეგვარცხინა ისე. აბა შენ. მარინე, ხო რა უცილო გამომიარე. ნახანდი. კაი გამარჯობა, ორივე მარინები, კაი გამარჯობა. გამარჯობა დიდი კირილე. გამარჯობა. ახალ ცხოვრდებით, გოგოებო. რატომ ჩქარობ ასე ჩვენ გასხოვებას დიდი კირილე? იმიტომ ვიძია რომ ეს თეთრმა უნდა გამოიცვალოს გვარი. მოვა თუ არა წერილი მარინე ფერაძის სახელზე, გამიშება თვალსატეხი. იცნობ რატომ? შენ რა გიძის ვიძია რა? კრიტიკის მეტი არაფერი გაწუხე. მე კი ამ მოხუცმა უნდა ვარკვიო ვისია წერილი. ორივე მარინე, ორივე გიორგი სასული, ორივე ფერაძე. მიგეშენია დიდი კირილე. მალე მარინე მივისტოზებას მიიღეთ და თვალსატეხი არაფერი გვექნება. ისეთ კარგი რაგემა. აგერ ხარ ორივე და თვითონ იმტრიეთ ამ პეიჟზე თავი. ძირფასო მარინე, პირადად თქმა ვერ გავდე, წერილით მინდა გაგიმხილო ჩემი გრძნობა. ეს შენი წერილია მარინე, ჩემი? აი ხომ ხედავ ბიძიებო, რა გაუგებრობა შეიძლება მოხდეს? როცა მისამართი გაურკვეველია. გათხოვდით გოგოებო, გათხოვდით. გამარჯობა ბებიებო, გამარჯობა. ბიჭიკო, გამარჯობა. ბიჭიკო, მატარებელზე გვამიანდება. ბიჭიკო, ცხრიალამ რო გნახოთ, ასე გამშვენიერებული თქვა დაკარგა. არ ვნახავ. მერე? გადაკარგეთ ისეთი მთელი კოლმეურნება რომ გამოსულხარ სადებრად. გულსაბნევი დავკარგე, ბიჭიკო, გულსაბნევი. არის თალიანი? აბა, დედა ჩემი სახსოვ. აი! არა, ფიში არ მეშინია. გულსაბნევი. რა მარია? გულსაბნევს ვეძებ, მამა, გულსაბნევს. დაბროში გადაგარდა, დაბროში. თავი რატომ არ დაკარგა? თავი არ დამიკარგა. თავი ადგილზე მაქვს, მამა.
ზედგეთყობა შენი სიკეთე. რახანია დამორიალობდი, ერთი ჩემოდანი ვერ ჩაგილაგები. ყველაფერი მზადამაკ, მამა, წაბა, დამძაცმელი, წიგნები. გულსაფნები დამეკარგა, თორემ გულზე რატომ არ დაიხედე, გულზე? ოი, აგერ არ მქონია. იპოვე რა? დედა, დენი, ძერნი საგან ზალა გამომესხალა. მეტიც გეკუთვნით, მეტიც. ერთ-ერთი ციდა გოგო, ორივე ციტის არის გატრიალებ. ხანახეთ ხარიჭი. არა შვილო, არა, შენგან არაფერი არ გამარაფერს. მოყევი ახლა საყოდოთ. უნდა ჩამტარო ბავშვს საყუდიან წასვლა. შენ თუ არ გამოიასარცილე დედაშემო ისე როგორ შეიძლება? რომ მთელი დღეა ამოდენა ქალს, ჭკუას ვასწავლი, ვარიგებ, მაგრამ რა, შეაყარე გადაც წერცლი. მიგეშინი, მამაჩემო, რას მითხარი, ყველაფერი ზედა. კი, შვილო, კი. არ გჯერა? ყურიდან. კარგად ვისწამ. ვიანა ვიყო. ბიძეირაკის და ბიჭოლა ნატოს ყველაფერი გავუგონი. წერილები ხშირად მოვიწერო. ჩვენი კოლმეურნეობა არ დავივიწყო. კიდევ რა? ნუ მაგინდა, ადამიანი, რომ იხდება ცნობილი და არა უსაქმურობი. ახლა შეაყარე კიდო, ცერცი? ჰა? ხედავ. კარგად აგიმახსოვრები. რატომ ჯავრო? იორ ჯავრო? რატომ ჯავრო? არა ნამდვილად ჯავრო. გაიცინე, ეხლა გაიცინე, თორემ აქედან ფეხად არ მოვა. გაიცინე. შენთან სერიოზული ლაპარაკი ყოველდღე შეუძლებელი. აბა შენი ციშვილო, ოჯახი არ შემიწვი. როგორც კი გამოცდები ჩაბარო, ეპეშით მაცნობე. ეს კოლეს დაგჭირდება. ოღონდ შენი წავე შვილო და ყურადღება შველი, აქედან არ მოგა. რაჩუნ ნიჭახლა, ეგოფათ. ბიჭიკო, იყიდი თუ არ მანქანას, ინტერესო წამოდი ასაიგიან. სკოლაში ყარბებიან, რაში არ გამჩივდე. ბიჭიკო, ქუჩაში მარტო აგო, მატარებელში. ხანჯერადი გადასწრო. ირაკლის და მის თავს მოკითხა გაიწო. ხანი. ისინი ვილახულონე. აბა, ერთი აქედამენ ახენჩება მარინე. მართლაც ქვეყნის თვალი გამხდარა. ჩემო ჭიჭინა, როგორ გაძილა. მოგზად. ბიჭონა, ეს თქვენ ბებიამ გამოგიგზავნა. მადლობა. ეს თქვენ ბიძეირაკი. ბები ელკიტემ გამოგიგზავნა და შემოგიცვალოთ სიკვდილის წინ ერთხელ ნახოსო. ორად რო სიკვდილია, შემოდგომაზე მოვინახულებ. ბიძეირაკი, ამაში ჩხაბერია. მამამ გამოგიგზავნა. ეს ბიჭიკოა. ჩვენი კოლმეურნეობის წაბედა უნდა იყიდოს. აბა, ბიჭინა, მოგიყვებით თქვენი სოფლის ამბები. ჩემი გიორგი როგორ არის, ა? კარგად, მადლობა. რა ამბებია თქვენთან კოლმეურნეობაში? წელს ბევრი წაი მოკრიფი, არა? ჩაი ბევრი. ბიძეირაკი, მამამ შემოგიცვალოთ ისაო, პროექტის საქმე როგორ მიდიხარ? პროექტი? პროექტი კეთდება. თინა, დაურეკე არქიტექტორ ნამორაძეს, რომ პირველი საათისათვის ინსტიტუტში მოვიდეს პროექტის ნახაზები. კარგი, მამა. გისმენთ? გამარჯობა. ჩვენთან არის ახალი?
ჩვენს ბინაში ამ დილით მომღერალი ჩიკი შემოფრინდა. ვინ არის? არ გეტყვი. მოგჯანდით და გაიცანი. ინსტიტუტში მის არ დაგავით. აფრინდა კორია ფრინდა რაგლი ჩაიგადირა დაგამდე დადედალსა ჩათა აა ჩაიბარე შენი ფიქრი ლევან მოიტანე აი მეგობრობას ასეთი უნდა შეხედე რა კარგად გაუკეთებია დედა ხონკარგი დერა ჯერასი კარგი ჯერ არ გამიგონია შვილი სალამ დედა თამა კაკა ხო არცივი კიდევ ერთი ამიცენი რასი ლამაზია წერაში მიპასუხე ერთი მოასურე შენ რა იცი ლევან შენ რა იცი რა სილამაზია ამ წერაში მოიცა შენ ამ წერამ რაღაც მეტისმეტად დაგაღელვა იცი რა მიდირა მოიყვარული ძმა სოფლიდან ჩამოდი დიახ სოფლიდან ინსტიტუტში შედიხარ ინსტიტუტში აგრონომია სწორედ თქვენ გირდებით მე ჟურნალისტად უნდა გადაგიდე ჟურნალისტები ჩავიდეთ აი იქ არა მე ვერ დამოლდე პროფესორ სულოძე არაფერია გოგონა ერთი წუთი გოგონა გადაგიდე აი არა სიმია ციგნი ხელში აი ასე არა სიმია არა ასე მოიწია გაიგებთ გოგონა ლევან შოთა განზევიდე მარინე შოთა ოჰო აი თუ ნორმალ მომღერალში ზემელაპარაკებოდა თინა სახში მიდიხარ პროფესორს ელოდება დიახ პროფესორს არა ბიჭიკას ელოდები აი ისიც ნახე მანქანა უყიდია არ დამხარ მოდი ლევან შეიარე ჩემთან სამსახურში უთხარი შენებლობად წავედი მოიცა იცი რა მიდირა სიყვარულის ძმა აფრინდა კორია აფრინდა უკვე 9 საათია. მესამე ღამეა შოთა 100 არბიანში. დედა თამარ, წერას ამბავი ჩეხოვის თოლიას ამბავს მაგონებს. თქვენ ყოველთვის აზვიადებთ ჩემო ლევან. თუმცა არ დგასაკვირია, თქვენ ცოტა რომანტიკოსი, ცოტა ლირიკოსი ბრგანდეთ. რეალისტი? მხოლოდ რეალისტი. არა, მე არ მინდა თქვენ აგაღელვოთ, მაგრამ ჩემი ვალია, როგორც შოთას მეგობარმა,
გითხრათ სიმართლე. თქვენ როგორც დედა ბედნიერი ვიქნები შვილის ბედნიერებით. დედა თამა. არა, მე კარგად ვიცნობ ჩემს შვილს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ გადამწყვეტ ნაბიჯ ცხოვრებაში ჩემი შოთა დედის რჩევის გარეშე არ გადადგა. დედა! შოთა! აი ჩემი მარინა. დედა თამა. მიულოცა. ასე მთელი დღე დაგატო, შეიძლება? ხვალ გამოცდა და ჩათაბარებელი. მარინე გერად, აიღეთ ბილეთი. ნომერი 13. ოშაძე თენგიზი. დაიწყეთ. ერანი მხოლოდ მაშინ ასრულებს თავის სვალს უკეთესად, როდესაც თავისი ქვეყნისა და ხალხს უკეთესად ემსახურებს. მაგრამ მას მხოლოდ მაშინ შეუძლია თავის ხალხის უკეთესად ემსახუროს, როდესაც კარგად იცის თავისი ხალხის ცხოვრება და ღრმად ჩასწვდომა მის ჭირვარად. საკმარისი. თავისუფალი და. გამოგიჩა. სანიკიძე ნათელა. მოგიღებს ბილეთი. ძველი ქართული ლიტერატურის მთავარ თემებს ქალვაშის სიყვარული, გრაინდულ გმირული თავგადასავალი და რელიგიური განცდებით შეადგენს. ზორია. რა დამახასიათებელი ვაჟა-ფშაველას შემოქმედებაში? ვაჟას შემოქმედებაში ყველაზე უფრო დამახასიათებელია ბუნების ყველა საგნისა და მოვლენის საყოველთაო გასაცდელი. საკმარისი. თავისუფალი და. მინდა ქჩეკიდე. ფერაძე მარინე. მოგძანდით. დაიწყეთ. ხომოიფიქრე. ნუ მესამე. როგორც ხედავთ, თქვენ ბილეთი არ იცით. რა შეგიძლიათ გითხრათ გამოჩენილი რუსი მეცნიერი მიჩურინის შესახებ? გამოჩენილი რუსი მეცნიერი ივანე ვლადიმირიძე კოზლოვი დაიბადა ქალაქ მიჩურინში. δεν გინდათ ვთქვათ, რომ მიჩურინი დაიბადა ქალაქ კოზლოვში. დიახ. ქალაქ კოზლოვში დაიბადა გამოჩენილი რუსი მეცნიერი ივანე ვლადიმირიძე კოზლოვი. მიჩურინი. დიახ, მიჩურინი. მიჩურინი დაიბადა 1855 წელს დაიბადა გამოჩენილი რუსი მეცნიერი ივანე ვლადიმირიძე მიჩურინი. შემდეგ გალაკ. ივანე ვლადიმირიძე მიჩურინი დაიბადა 1800 ჩვენ უკვე ვიცით, როდის და სად დაიბადა. დიახ, ჩვენ უკვე ვიცით, როდის და სად დაიბადა გამოჩენილი რუსი მეცნიერი ივანე ვლადიმირიძე მიჩურინი. მიჩურინმა სცენარეთა შერჩევის გზით მიჩურინმა მიიღო ვაშლის ახალი ჯიში გირვან კანახევრიანი ანტონოვკა, ეგრეთ წოდებული მიჩურინის ვაშლი. დიახ. სცენარეთა შერჩევის გზით მიჩურინმა მიიღო ვაშლის ახალი ჯიში გირვან კანახევრიანი ანტონოვკა, ეგრეთ წოდებული მიჩურინის ვაშლი. შემდეგ სცენარეთა შერჩევის გზით მიჩურინმა მიიღო ვაშლის ახალი ჯიში გირვან კანახევრიანი სხვას რა სიტყვით, სხვას? სცენარეთა შერჩევის გზით ანტონოვმა მიიღო ვაშლის ახალი ჯიში გირვან კანახევრიანი ვაშლი მიჩურინის ვაშლი გირვან კანახევრიანი ნახევარკირვანკიანი მიჩურინის ვაშლი ეხლა დამშვიდით.
უკეთ მოემზადე და მომავალ ჩაგვაბარეთ დათვა. ბაშლი. მიჩურინის ბაშლი. ეს მიჩურინის ბაშლი კი არა, ჩემი ბაშლია, ჩემი. ეს მიწური დედა. ბაშლი დაკი. აჰა, აი. აბა გავიგოთ ვინ გახდა სოციალისტური შრომის გმირის წოდება და გადაეცეთ ლენინის ორდენი და ოქროს медаლი ნამგალი და ჩაქუჩი ქორიძე შალვა ისიდორე ქორიძე ეს ხომ შენი სოფლიდანაა მეურნეობის ბრიგადი როგორ? ტრიჯინა? არა დედა, მე თამრი კონკრეტია, თამრი. არა ტრიჯინა. არა მე თამრი კონკრეტია, თამრი. სუჩუმას აბაყული და მარინე გიორგის სახელი. სოფელ ნაგომარის ლენინის სახელობის მეურნეობის მერგოლი. ეს ხომ ჩვენი ტრიჯინა? ტრიჯინა? სოციალისტური შრომის გმირი? მამო გოიქებს შეცდომა. ხომ გაიგონე? ერაძე მარინე გიორგის ასული. ბრძანებულებაში შეცდომა არ შეიძლება. დამჯერებელი არაფერი არ არის. მომილოთა შემოდაიგოთ. გაიგონეთ, ჩემო კარგმა მეგობარმა მიიღო სოციალისტური შრომის გმირობა. მე მაგ გოგოს თავიდანვე შევამჩნიე რომ ერთი სიტყვით დღევანდელი სადილის მიზეზი მე კი არა ტრიჯინა იქნება. მამიკო, აი თუმე რატომ გაფრინავდა გუშინ სიხარვისაგან ჩვენი ტრიჯინა? იწოდა ეს ამბავი და დაგვიმალა ეს. არა, ტრიჯინა შვენიერი გოგონა. გულკეთილი, თავდაბალი, ნიჭიერი. 19 წლისა და უკვე სოციალისტური შრომის გმირი. რასაც იფთხოთ ჩავიჭერ. ჩაიჭერი. რა ვქნახო? თავს ხარ მოვიკლავ არა? წარმოვიდგინეთ. ერთი ჩემი მეგობარი ხდება ჩვეულებრივ გოგონას. შეიხმარებს. გადაწყვეტს მის შეფეთს. მეორე დღეს ამ ჩვეულებრივ გოგონას ენიჭება სოციალისტური შრომის გმირობა. არ არის ეს გასაოცარი ბედი? საინტერესოა ვინ არის ამ გასაოცარი ბედის პატრონი. მალე გაიგებთ ვინც არის. ლევან, თქვენ დღეს რაღაც რებუსებით მელაპარაკეთ. ამ ბოლო დღეებში ჩემთვის ყველაფერი რებუსია. ირა, შეგებე, გმირი ქალი კიბეზე ამოდის. შემოვარიდე. ჩვენ სახელოვან მარინეს გაუმარჯო. ეს მაგო გეგონა ვერ გავიგებდი. მოდი. მადლობა. მოგაიგე. შიქრა ამბავი მოგვიტანა. ყურადღება. ლევანბოთეთ გადავიღო ჩვენი სახელო. არა. ხოლო სადიმო კაბაში. ხარში. ტრიჯინა. აბა საერთოდ თქვენი გამოიცვალე. ტელეფონთან. ალბათ ლევანმა უთხრა ჩემი და შოთას ამბავი. Ala. ოხრამდენი მასინე. ნონა. მოწონს ეს გოგონა. რა მოხდა? სოფლიდან ჩამოსული ჩვეულებრივი გოგონა. ეს ჩვეულებრივი გოგონა სოციალისტური შრომის გმირი გახავს. მარინე გიორგის ასული დეკლარაცია. მარინე გოგონა. მისი გმირობის ამბავი დღეს რადიომ გამოაცხადა. ხოლ გაზეთებში იქნება. აი თურმე რას მილოცავდი. ლევან, შენ რაღაც ძალიან დაინტერესებული ხარ ამ გოგონაზე, მე არა, მაგრამ ჩემი მეგობარი კი.
ახლავე უნდა უთხრეს იმარკი. არა. მე მირჩევნია ვარსკვლავს ხედავდე ქალის ბუნკერზე. ვიდრე სისხლელ სივრცე. მე უნდა გითხრათ რომ სანამ თქვენ მოგითხრობდეთ თქვენი გმირობის შესახებ. არა, მე მინდა გიჩვენოთ ერთი ფაქტი. ყურადღება, ამაუცირად. მარინე. შოთა კნაჰა. მარინე ძირფას. დედა ძალიან გახარებულია. დიდი სიხარული დგინოთავს. ძალიან מחარებს შენი ამბავი. ბაბატიე, მაგრამ არ მეგონა თუ ასეთი გამოჩენილი ქალი იყავი. მე გამოჩენილი? არა, შოთა, არა. მოვდივარ. ახლავე მოვდივარ. შოთა. შენ სახელოვანი გოგონა ხარ. მე მამა მოშენი. არა, ბიძიնակი, მე არა. მობრძანდი პატიჩეს ალექსანდრაკი. ეს შემინათისა გოგონა. მაგის ამბავს ახლა მოგიწევ. მობრძანდი. ტრიჯი, ეს ჩაგი. და დიხურ სასათვლები გამოიცვალე. თინა, მე არა, თინა. გურე ბარაი. მოგდავინე. Dedi elpide. Marine. მამიკო, ტრიჯი ნაათებარა. როგორ თუ არ სადარარი? მარინე ბიჭიკოსთან ერთად მანქანის სოფელში წავიდა. სოფელში წავიდა? აფერმეთ. როგორც ჩანს, ტელეფონით სოფლიდან რაღაცას წავიდა. ამბავი. და მოხდა. გარდაიცვალა დედია ელპიდე. დედია გარდაიცვალა? დეიდა ელპიდე. რატომ მარინე არ გითხრა არაფერი? კეთილშობილი გოგონა. არ მოინდომა გაემწარებინა ჩემი დაბადების დღე. ნატო. დღეს უნდა წავიდეთ სოფელში. თინა, გავგზავნეთ ეპეშა გიორგის. შევკვეთეთ გვირგვინები. ნება მომეცით, გვირგვინები შეუკვეთ. მე თქვენთან ერთად მოვიდივარ. ნუ გეშინია ჭიჭინა. კარგად მოემზადები და გამოცდებსაც ჩააბარებ. ეპეშა, ეპლოქიდე, ეპეშა. მოვიწერე ხელი, ელვათ ეპეშა. მომეცით, ცუდი ამბავი, ხომ არაფერია. მე და ცუდი ამბავი. თვალებზე ბინდი გადავეხარა და მიგიტყე გენაცვალ. ხარეთრებლი დავსტირით ძვირფას ელპიდეს ხედა. ბრავო, ელპიდე მომწერაო, ჩემი ელპიდა. ვაი! ხარეთრებლი დავსტირით ძვირფას ელპიდეს ხედა. ой, ჩაებროქიდე, აფერი მიხარ, დადა. უში თოთანი მოდა, ეს რა მოვიდა, ნეტა. ატალი ელპიდე. ამოხდა ბები ხინე. აგეთი ტიპოსი სარამბადია. კაკო, რა
გამოხდა რა ამბავი? Nobody Natali. Because he is smart. Why making Marines sono sempre ora. Marines? Vai di dico. Devi anche marca molto. Rapidi. Salari che mi dici da baby. Acqua. Quella socialità si era andata del disegno. რა ვიცი გიზია ყველა ტირონა და მე სამპირთი გიორგი ნუ გაჩინია გიორგი ყველა ცოცხალია გიორგი დამაგებინე ბოლოს რა ჩნიათ საქმე მე შენ გეკითხებ ჩემო ირაკლი ვის შემოუტანეთ ეს გვირგვინე მაწვილო რას ნიშნავს ყველივეს? თქვათ მაპატიოთ, მაგრამ შოთა მე წარედ მომატყუეს. არ მოველოდი ამას მარინა. შოთა ხნის კაცი ვარ და ასეთ ამბავს არც შემსწრები ვარ და არც გამიგონია სწორად. როგორ გითხრა? არც მე გამიგონია ასეთი ამბავი. ფიქრობდა ვერ გამიგია. რა დასჭირდა ჩემი ასე გამასხარეება. ერთმო წავალ ბილეთებს ავიღებ თორემ უკან არ გაგვატანონ ის გვირგვინები ამას ვისხედა საიდან სადაო რამდენი ხანი აღარ შეხვედრივართ ერთმანეთს გამარჯობა არჩილ იცნობდეთ არქიტექტორის შოთა ნამორაძე აგრონომი არჩილ დიდია არჩილ შენ თბილისში მოდიხარ თათბირზე არა საოჯახო საქმეები აქვს ქალს ვირთავ. მართლა? ვის ვირთავარჩი? მარინე ფერაძეს? სოციალისტური შრომის გმირს? როგორ? თქვენ იცნობთ თუ? მარინე ფერაძეს ვინ არ იცნობს? რადიო მის ამბავს ხვდება და გაზეთი. ოდიში, როდის გადაწყვიტეთ ეს ამბავი? თქვენას რატომ გაინტერესებს? დღეს გადაწყვიტე. აბადით? დიდი ხანია გიყვართ ერთმანეთი თუ? რა თქმა უნდა დიდი ხანია. აბა როგორ შეიძლება ასეთი სერიოზული საკითხის უეცრად გადაწყვეტი? სწორედ. როგორ შეიძლება ასეთი სერიოზული საკითხის უეცრად გადაწყვეტა? ნახვამდის.
ამი ეს ვინ გამაცადა? ვიცი. დედავი რა მოუვიდა? დობა ადვილად მითვისე. ბებია შენი ელფიდემ მკვდრად გამოაცხადე. ერთი სიტყვით საქვეყნოდ გაიწისახე. არა, მეტის მოთმენა აღარ შეიძლება. სიტყვა შენთან არ გადის, იქნებ ცემამ გამოგაწორო. ცემე მამაჩემ. ცემო რა საგადისია? დადი მომხდი. როდი ნახო შემათვალებმა. აკიხარი. გაგიჟდი ბიჭო. ნახში გიდა ჩაგდო. შენი ბრალია დედა ჩემი მგოგოს ასეთი ფუქსავატური აქ და. ძალიან კარგი გაზი. შენი გაზრდილია და შეგეკავდა. ნუ გეწკიდება გიორგი და მარინეს სახლში შენ წაგეპასო. ჩემო ირაკლი, შენ კარგად იცი მარინეს დედა ადრე გადაეცა. შენ სულ პატარა დამჭი. თავის მართლება რა საჭიროა? ისე მე მგონია იმ ამბების შედეგად რაც გუშინ და დღეს აქ მოხდა მარინე ყველაზე მეტად აისაჯა. დიახ, მარინესათვის ეს კარგი გაკვეთილია. ჩემთვის არის კარგი ობიექტი. არა მარტო თქვენთვის, ამ გაკვეთილიდან დასკვნა მეც უნდა გავაგებო. როგორც კომკავშირის კომიტეტის მდივანმა და როგორც მარინეს ამხანათმა და მეგობარმა. თვითკრიტიკა მეტად სამართლიანია. თქვენ ფიქრობთ, ჩვენი საზრით მარინე უეჭვადათ უნდა ჩაევას მუშაობაში. სწორია, არა თქვენი ჭირვით არა. ტყუილიც და ტყუილი. მე მგონია თქვენ ცდებით ბიძია გიორგი. აი, ნეტავი ვწდებოდე. შენ შეახცხვინე არა მარტო ოჯახი. შენ დანაშაული ჩაიდინე კომკავშირის. მეგობრების წინაშე. დროა და ჭუა გმართე. შენი ასე ცხოვრება ყოველად შეუძლებელია. ჩვენ ველაპარაკებით და ეს კი შეაყარე კიდევ წესში. იქნებ ფიქრობ შენ აქციას ვინმე გამართლებს. მე არ მithქობ გამართლებს. თქვენიც მე არაფრის გაკეთება არ შემიძლია. რომ მე ფუქსავატი გოგო. მაგრამ თქვენ არ იცით აგრახტი. საერთოდ სტრია. დედა გამიგებდა. შენ მოვატყვი. დავგა საყვარელი ადამიანი. გდარია ჩემი გული. გადავდა ჩემი ცხოვრება. Სიზილამ და გაწყვიტო ყველა მამაკაც. გამიგდე სახლიდან. ჩემთან წამოდი. ხუმიჩი ჩაისკრება. მე დაგეხმარები. მუშაობაში ეჩვევი და დარდიც გაქრება. ყველასათვის საყვარელი გახდა. მარი ჩემთან წამო. ჩემთან ჯობია ჭიჭინა. ხელში იმდენი საქმე მაქვს. გულში ინკუბატორში პატარა ძილები გამოიჭიქა. უღლა. შეხომ გიყასწინდა ჩემთან წამოდი ჭიჭი. პატარა ძილი. მარი ქიალასთან წავა. სოფელსაც მუშაობული ვიქნები. შეთხოვნით აღარ შეიძლება სახში გაჭირდება. ჭიჭინა, ახლა თუ ხოლ დაგიყვანოთ ფერმაში. ბიჭიკო, ახლავე დამიყავოთ. აღარ შემიძლია სახში გაჭირდება. Ჭიჭინ. გაიღვიდე. გაიღვიდე უკეთდა. Გადაგი. ლეშელი მუშაობის პირველი დღეა. დილის 6 საათზე გამოცხადები ადგილზე. გააღებ საკაცნე. უპირველეს ყოვლისა სასმელი წყალი. ძველი უნდა გადაყვარო, ახალი დაუსვა. დარე
მოეცხავ ჯურჯელს და მისცემ დილის საგენს თუ არა გამოხვედავ საკენს. იატაკი კარგად უნდა მორეცხო ყოველდღე. კედლები კვირაში ორჯერ კირით უნდა შეაფეთქო. აი აქედან იწყება შენი მუშაობა. აქ 500 ტიტილია. 500-ვე სანაშენო ფრინველად უნდა გაზარდო. იცოდი ამას აბსურდო უნდა დაემართო. თავის ჯერ უნდა დამოწილდეთ. ჩემი ბარეზია შენ. აბა, შენ. დილის 6 საათზე ავით. იატაკი მორეცხი. კვირაში ორჯერ კედლები კირით შეაფეთქე. ინე როდის დაიზრდები? არც თავი არ უნდა აქტივდეთ, არც სურდო არ უნდა დაგემართოთ. გესმის? თქვენ დედა არ აკეთებთ, ხო? თქვენ ინკუბატორში გამოჩეკილები ხარ. ტრიტინა. ტრიტინა მოტრიტინებულა. მერედა, იტრიტინეს, იტრიტინეს ეს დაჭიჭი. შუმა დახმაურობა არ შეიძლება. დადი, თქვენ საქმეს მიხედეთ. დადი. ამას სურდო არ დაემა. როგორ მოგანადრეთ არია? საგამოსწრია და კიდევ მუშაო. რა დრო გასულა? შენ არ ამბობდი ეს ადგილად გაჩერება არ შეიძლება. ეს მაშინ. ახლა კი შენ კარქალობაზე მთელი სოფელი ლაპარაკობს. კორესპონდენტი იყო შენთან? კი. კაცნების ხელში სურათიც გადამიღო. შენი ბზარბელი მოვიდა.
წამები გოგოებს. Liada. რატომ ხდება ასე რომ ადამიანი ზოგჯერ ხელს უშლის საკუთარ ბედნიერებას? არ მესმის რაზე ლაპარაკობ. აბა რა გამოდის? ის იქით ანჯება შენ აქ. არ უნდა მოეღოს ამას ბოლო. რა? ჩვენი შეხვედრები მუდამ ჩხუბით თავდებოდა. ალბათ არ იყო. ასეთი ჩხუბი ზედმეტი სიყვარულის ბრალი. შენ ასე ფიქრობ? არა ვარ მართალი? როგორ წინ? დავალ ძილებს ახლა. შენ აგრძანდები? შეხლა ხომ არ გამოგაგდეს აქ სამჭირო მოყვეს. ხილი მოგიტანა. რა ყურადღებიანი ვძანდები? გამარჯობა ძიძინა. რა გიმარჯვა ბიჭიკო? ბიჭიკო, ნახომ ბიჭიკოს ქრია. უკოსგერა სარდისაგა ძაღლი კაც. აქ ცეცხლი, ქარიშკალი, ბრიგალი მიტრიალი. მე რა ვარ, ყურად გულში გიდე. რამდენჯერ დააპირე, მაგრამ ვერ გავდექი. რა არია გაუბედა? შენ გადაჭრი და უსვისაკი. ან ხო, ან არა. ნუვეცი. ან ხო, ან არა. გრიალა. გრიალა მომიწმინე. რა უნდა მოგიწმინო ამჯერად? გრიალა მომიწმინე მეტად სერიოზული საქმე მაქვს. საქმე? რა საქმე გაქვს? გრიალა ცეცხლი მეკიდება. ცეცხლი გეკიდება? მე და აი დაილი ამ ქვეყანაზე. გრიალა, შენ ხუმრობ და ვერ წავდნი ამოდენა კაცი. აბა. როგორ ჩამოხმი შესაძლოა? გრიალა, მომიწმინე, თორე. არ ვიცი რა ვიზარ. რა წინა ისკენ? დედა, რა საშინებ ნეტად? ასე ხომ? ბიჭიკო, რა შვები? აქ ვიქნები, სანამ არ მომისმენ. მაინც ცეცხლი გეკიდება და წყალი ჩააკრობ, ვიყავ, მოგიხდება. ვიქნები. უნდა ვნახო ერთის თანამიდგები მან. ბიჭიკო, დაიხურე ქოლგან დასმევდები. შენ გული კი არა? მაგაქვს, ხა? ბიჭიკო, რა მოხდა? არ მედგე ადამიანო? ბიჭიკო. გრიალა, მიყვარხარ. რამდენი გითხარით რომ აქ შემოსვლა არ შეიძლება? ეს არის შენი საბალოობა. დიახ, ხვიდე გავას. თავმჯდომარის გაგარგულება. ფერმის გამდის რეზოლუცია და შენ ვინ ბრძანდები ისეთ რომ ქართველს არ ბაცებ. რაიკოვში გიჩილა ბიჭადა, რაიკოვში. ამხანაგო ნუ ხმაურო. ქართველს ნერვებს ნუ უსვი. ქართველის ნერვებს უჩინები ადამიანმა რა დააშავა ერთი მიწარი. აი, რამბავი. აი ამხანაგო თავმჯდომარე. თქვენს გაგარგულებას არ ასრულებს. თავრობის დადგენილებას არ ემორჩილება. სანაშენო ფრინველს აბაზობს და გეგმას უშლის. იტილები გავატანებ? დახო. სანაშენო ფრინველი გადატანებ და ამხანაგო ისიდორა, საკვედური სამართლიანი. ამხანაგო გიორგი. შვიდობა აკავრობას და ტიტილები ჭირვან გამიწვიდა. ქართველს ისეული მელია შეეცდა და პროგრამი ჩანაგა და ახლა ყველაფერს ხوار გაითვალისწინებს და ირის დასახოსა და მელიების შესაქმნელად არ ვდის ჩვენ აქ სანაშენო ფრინველი. ველებარ ვახმანი ამას. მოიცი. მარინე, სანაშენო ფრინველი უნდა გავატანო. რომ ორფეხა მელიებს შეაჯამონ, არა? მაგისტი ნუ გეთქება. ახლა ახალი ფერმის გამდევყავს და თოფიანი დარაჯი. ჩვენ ქართველს ახლა მელიებს შევაჭმევთ.
მეზობელი გოგმეურნეობა უნდა დავეხმო. არა მე მაგას საქმეს არ გავაგა. ეს ვიყოფი. მამა შენი გეუბნება ქათმე მიეცე და შენ მე უას მეუბნები? ქათმები ჩემი გაზრდილია და არა მამა ჩემი. ამხანაგო მარინე. ქათმები შევარჩიე და თქვენი ხელის მოწერაა საჭირო. იმათ დარჩეული ქათმები და მე კი ხელცელიერი გინდა გამისურა. იმათ იციან ქათმების მოზა ახანაგო იშიდო. ახანაგო ისალე რა. თუ გაცხარ მისწოლე რამე თან პირდაპირ გავდიჯდებ. რა უქნა? პასუხის მგებელი აქ მარინია. ეს ორი დღეა შეგულებაში ვიპოვებ. მაშა სადამე უას მეუბნები არა? დია. დიდი მადლობელი გახავ. დიდი მადლობელი. აჰა, შილო. მამა, დავსწრებოზე გამოცდები როდის იწყება? გამოცდები შილო? იანვარში დაიწყო. ძალიან გამახარე შილო, ძალიან. ჩემზე კი ხარ ალბათ გულდაწყვეტილი, ხომ? გულდაწყვეტილი? რატო, მამა? ხშირად ვერ გნახულობ. რა ვქნა შილო? საქმე არ მიშვებს. ახლა კიდევ კულტურის სახის მშენებლობა დაიწყება და? დაიწყება? ო, პროექტი გუნდად ყოფილი. რა რას ამბობენ? კარგი პროექტიაო. რა ვიცი. ელბიტა სიგნალის ამბავი თუ არ აურდაურია იქ მასილმა. აი გამარჯობა, თქვენი გოგოებო, აი გამარჯობა. გამარჯობა. მინა ის ახლა მართალი. ხო. მინუჩია წინა ფერმაში დაბახვა. მინუჩია. რა იყო ბიძეკირილა რა ამბა? ნახეთ. წინა ქასმებმა დიდი გზაზე გამოიყვანე. ჩივიჩია. ვისი სურათი საბჭოთა კავშირის საუკეთესო ჟურნალშია გადაიჭრა. ეს ეგეთია. იდეთამა, საქსია? სოთას თანახმად საპროექტო ბიუროს შევია. იქ გავიგე რომ? არა, საფრთხეგონია. ადამიანმა ამდენი ისრომა. ასეთი შესაძლებელი პროექტი შექმნა და მისი განხორციელება სპას მიანდო. კიდევ რაც ვერ, შენ თვითონ რატომ არ მიდიხარ პროექტი? რატომ არ მიდიხარ ნაგობარში? მე არ მისმის შენი მოქმედებაში. მე ასე მიმაჩნია საჭიროდ. მე კი ვიცი რატომაც არ მიდიხარ. მაინც რატო? ამასთან შეყვედრა წერიდები. არ მესმის რა დელაბარაკო. ამაზე ლაბარაკო, შეხედე. ეს ხომ მარინეს სურათია. შოთა. შეხედე რა კარგად არის გადაღებული. არ მაინტერესებს. მართალს მეუბნები? მაინც რა თუნდა მაინტერესებდეს გათხოვილი ქალის ამბავი ან და მისი სურათი. შენ არ გითხოვს შემთხვევით რომ მარინა გათხოვდა? მე კიდე. რა კიდე? ის რომ დედის თავს არაფერი გამოებარება. მე კი გეუბნებით რომ ის ქალი ჩემთვის აღარ არსებობს. დავიწყებულია. ფიფსინ წავს ბოლო მაგვირებს. მაინც გადაინახე შენ ეს ბოლო. მასზე ვინც დავიწყებულია, ასე აღელვებით არ ლაპარაკობ. ესე იგი თქვენ ფიქრობთ რომ ის ქალი ჯერ კიდევ მიყვარს? გაურბი ვარ მასთან შეხვედრას. ეტი. მივდივარ ნაგომარში და მიმაქვს პროექტი. გარდა საგეგმო მოცემულობისა, რაც დაამტკიცა სოფლის მეურნეობის სამინისტრო, პროექტში ჩემს მიერ დამატებულია ღია თაღოვანი კოლონადა, რაც უქმნის შენობას მარჯვენა და მარცხენა ფრთებს და ძირითად ნაგებობასთან მისასვლელ კურდონერს. როგორც იცით, შენობის სიმეტრიის ღერძზე, მოედნის ცენტრში დაიძმება ლენინის მონუმენტი. რა დაჯდება ჩვენი კულტურის სახე? საპროექტო ღირებულება შეადგენს 3 მილიონ მარკას. ხოსტა სადიქნება ბიძია, ხოსტა. ხოსტა განსაზღვრული აია. მე რა მოხდა? ჩამოვიდა და გესმიდი თბილისში. შოთა ჩამოვიდა? სინცილამ უნდა გაწყვიტოს ყველა მამაკაცი. მე რას მერჩი? შენ არაფერს, მაგრამ ის გოგო მეწოდება. კიდევ უყვარს ის არქიტექტორი. მე კი ნამდვილად იცი, შოთას ჭიჭინა უყვარს. აი, რა დაუვარდა მანქანაში. შეხედე? ჭიჭინას სურათი. აბა? უნდა ნახო, აუცილებლად უნდა ნახო. ის არაფერს შუაში. მე ვარ ყველაფერში გამოში. უკვე 3 საათია, მატარებელი 6 გადა. ახლა თუ არა, სხვა დროს თან ნაშევთან ერთმანე. იცოდე შოთას ჩამოსულ შესახებ არაფერი დამოხდეს, თორემ არ წამოყოლა ხო? არა. ვიტიკო, გამარჯობა. სოფელში მალე დაბრუნდები? ახლა მივდივარ სადგურზე, არქივი მიდის თურმე თბილისში. კლიავა, მოდი ბიტიკოს გავყვები. რაღაცები მას ჩამოსატანი ბებიასაც ნახავ და ამ საღამოს დავბრუნდი. დადი ჭირიჭინა, დადი. ამ აღამასი დარჩი თუ გინდა. შენ საქმეს მე გავაკეთებ.
Tamut. მეგობარო, მარინე ფერაძესაც ვერ ვიმასწავლით, ვიცი საკლები და ის პატივცემულო, მაგრამ ახლა ვერ ნახავთ მას. მანდარინის პლანტაცია გექნება. ვერ ვიმასწავლით მანდარინის პლანტაციას. როგორ არა? აგე რას ნულ ფეხით დაბიტია. საბძანდებით ასე პირდაპირ. როგორც კი გაივლით ხიდს, მოუხვდეთ მარცხნივ. მერე გაივლით 1 კილომეტრს, შეხვდება დიდი მუხა. მოუხვდეთ მარცხნივ. მერე შეხვდება დაღმართი. აივლით ამაღლარს, ჩაივლით დაღმართს. მერე გაივლით ასე 2 კილომეტრს და ის ყველა მიგასწავლის პლანტაცია. თუმცა მე ციკლივდი ვარ და წამოყვეთ. მარინე, შეგიხმოდა ჩქილიდან არის. კიდევ კორესპონდენტია? უფრო დიდი კაცი უნდა იყოს. მოგდანთ, გაიცანით. სოციალისტური შრომის გმირი, მარინე გიორგის-ასული ფერაძე. თქვენ ბრძანდებით მარინე გიორგის-ასული ფერაძე. დიახ, რიჩი მიგია გემსახურა. მე მოვედი თქვენს შესაძლებლად. ერთხელ უკვე ჩემწერეთ რადიო კომიტეტიდან იყო. არა, რადიო კომიტეტიდან არა. ხოთ. ჩვენი კოლმეურნეობა წელს სარეკორდო მოსავალს მიიღებს. ჩემი გამოცდილება მე მინდა გაუზიარო. ბოდიში. თქვენი სიტყვის კი არა, თქვენი სიმღერის ჩაწერა გვინდა. ჩემი სიმღერა? მე ხომ ისი არ უმღერი რომ ჩავწერო. ნუ მორცხობ, თქვენ ძალიან სასიამოვნო ხმაგან. არა პატივცემულო, თქვენ ვცდებ. არ გამაგონოთ. მე თქვენ ერთხელ მოგისწინებ. აუცილებლად უნდა იმღერო. აქ მგონი ისევ რაღაც გაუგებრობა. არავით არის გაუგებრობა. გონი თქვენ თვითონ ჩამაწერინეთ. მარინე გიორგის-ასული ფერაძე. სოფელი ნაგომარი. რაღაც შერქმეული სახელის კი მითხარით, არ მახსოვს. ალია თუ ხარაბუზა. არავით არის კალია, არავით არის ხარაბუზა. ჭრიჭინა პატივცემულო. სწორედ რომ ჭრიჭინა, დიახ, ჭრიჭინა. თქვენ კი გაუგებრობა გეგონათ. აბა მოიგონეთ. აბადელი დელა, აბადელი დელა. სწორედ გაუგებრობა. თქვენ ეთით ჩემს ამხანაკს. ისიც მარინე გიორგის-ასული ფერაძე გახლა. აი ეს გახლავს მარინე ფერაძე. თქვენ ახართ ჭრიჭინა. მართლაც რომ სასიყვარულო სახელი შეურქმევიათ. დიახ, მე გახლავთ მარინე ფერაძე. დიდად სასიამოვნო, დიდად. მე მოვედი თქვენს შესაწერად. ჩემს შესაწერად? დიახ. არ შეიძლება ხვალისით გადავდო. ის რის დაკეთებაც შეიძლება, დღეს ხვალისათვის არასდროს არ უნდა გადასცო. დიმიტრი, ვამზადეთ შესაწერად. უნდა ვთქვათ, მომზადებლად ასე უეცრა. არაფერი. ილაპარაკე უბრალოდ. ჩვენი ფერმის შესახებ, შენი მუშაობის გარშემო. მოდი ვეტყვი იმას, რასაც ხარ ჟურნალაგანების კორესპონდენტი. ძალიან კარგი. ბოდიში, მე მინდა ჩავწერო თქვენი. ვიცი, პატივცემულო. თქვენ კი ამბობდით ხვალისათვის გადავდოთ. შეიძლება დაიწყო. დიახ. სოფელ ნაგომარის ლენინის სახელობის კოლმეურნეობის მეფრინველეობის ფერმაში მუშაობა დავიწყე ამ წელს. ბოდიში, თქვენი სიტყვის კი არა, თქვენი სიმღერის ჩაწერა გვინდა. ჩემი სიმღერი? დიახ. ვის რას უნდა ჩემი სიმღერა? ჩვენ რესპუბლიკური ოლიმპიადისათვის ემზადებით. ხმები უნდა შევარჩიოთ. თქვენ ალბათ თბილისში მოგიხდებათ წამოს. თბილისში? დიახ. არა, მე ვერსად ვერ წამოვალ, ვერსად. ერთ კვირაში ინკუბატორში წიწილები გამოიჩეკებიან. იმათ ხომ მოვაჭირდებათ. ყველგან ამდენი საქმეა. სიმღერისთვის შეიძლება რომ მოვაწვი. მაშ თქვენის აზრით სიმღერა საჭირო არ ყოფილა. რა ვიცი, როცა მღეროდი? ყველა იმას მეუბნებოდა, რატომ მღერი და არ მუშაობოდა. ახლა კი არა, ჩემო კარგო. შრომა უსიმღეროთ ისევე არ ვარ და როგორც სიმღერა უშრომოთ. უნდა იმღეროთ. არა, ვერ ვიმღერებ, პატივცემულო. არა. ხო. ვერ ვიმღერებ, არ შემიძლია. არ შემიძლია, პატივცემულო. ამშვიდით დაწნარ. არ შემიძლია. დაგელოდები. ჭრიჭინა ბიჭკოს აქვიანდება უნდა წახვიდე როგორ. კი, მაგრამ ეს რა სიტყვი? არაფერია, მიაუხდი შენ წამს. ეს როგორ? წავიდა? დიახ, პატივცემულო, სახლში წავიდა. იცი ძალიან ღელავდა. ის ახლა ვერც კი ჩასწერდა ვერაფერს. მართლაც რომ ღელავდა. პატივცემულო, იქნება მას ჯობდეს თავისთან ჩასწეროთ სახლში. კარგი აზრია. რას იფიქრეთ ამხანაგო დავით? ჩვენი კულტურის სახლს რაიონში სახლი ვერ აჯობებს. თქვენ საწყენად არ მიიღო და მე მგონი მეზობელ კოლმეურნეობაში უკეთეს სახლს აშენებენ.
ნათქვამია უკეთესი არ დაილევაო. ვიცნობ იმათ პროექტს. ო, არჩილ, მოდი ნახე რა პროექტი ჩამოვიტანა ჩვენმა არქიტექტორმა. გაიცადეთ, ჩემი მოადგილე, კოლმეურნეობის უფროსი აგრონომი. ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს. ეს კი ჩვენი ბრიგადირი, სოციალისტური შრომის გმირი, მარინე გიორგი სასულიფერად. მარინე გიორგი სასულიფერაძე? დიახ, ჩემი მეუღლეა. თქვენი მეუღლე? დიახ. აი. რა დაგიკვი? მე კი მეგონა რომ ხედა ვიდია რა ცუდია როცა ერთობაში ცხოვრობს ორი მარინე, ორივე გიორგი სასული და ორივე ფერაძე. პირიქით მეგობარო, ეს ძალიან კარგია რომ ამ სოფელში ცხოვრობს ორი მარინე, ორივე გიორგი სასული და ორივე ფერაძე. ამხანაგო გიორგი. გიორგი. ჩვენი არქიტექტორი. რაღაც მიცნეული კაცი. გიორგი, შენი არ იქნება, შენივე მანქანით, შენივე ქალიშვილი რომ მომტაცო. მართალი გითხრა, ხმარწვიდი არ დაიწუნება. ვინო? მე მგონია თვითონ ხაჯი იჯდა საჭესთან. Eda, solo svegliarti. Chi davvero vedi, ეს თვითონ შემოვიდნენ რაღაც მითები მაგ. არა, არ გაგიშვე. კარგია რომ მოყვედი დღეს სტუმარი გვეყოლე. ის ახალგაზრდა არქიტექტორი. ბოდიში, თქვენ ხომ არის სად არის მარინე ფერაძე? მარინე? დიახ. თქვენ შუთა მარინე სუთია დავიდა. წავიდა? დიახ. სოფელში დავიდა. თქვენ მას სახში ნახა. სახში ნახა? დიახ. სადით. მადლობ. დამიშველება. როგორ უნდა შევხვდე? უკვე კი ვერ გამოდის. ვაიმე გული როგორ მიცემ. გავიქცე? არა. რაც იქნება. დავხუჭავ თავს და ვეთყვი. გთხოვთ ნაბადიოთ ჩემი საკთი. გაპატიებთ ხოლმე მაშინ თუ იმღერებთ. გეგონათ ვერ გიპოვიდით. უნდა ვიმღერო? დიახ. კარგი, ვიმღერებ. ხოლმე რა შეიძლება ჩქარა? ძალიან კარგი. მაგრამ სიმღერის ჩაწერის დროს აჩქარება არ გამოგვარდება. დიმიტრი მარინე. თქვენ მოჰკალით ძერა. მე არ ვიცი რა მოჰკალი. ქორი არწივი ძერა, მაგრამ მარინე.
მარინე, მოვედი შენ სასაყვანად. ჩემ დასაყვანად? დიახ. არა, შუთა მე დღეს ვერ დამოვა. ხვალ? ვერ ხვალ. მაშ როდის მარინე? როდის? ზეგ გეტყვი როდის? ზეგ?